ქართული ბიზნესის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის ლიდერი კომპანიები დასახელდნენ. როგორია კომპანიის წლიური ბრუნვა, დასაქმებული ადამიანების რაოდენობა და სახელმწიფო ბიუჯეტში შეტანილი თანხები. სწორედ ამ მონაცემებზე დაყრდნობით უკვე წლებია შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის ერთობლივი საერთაშორისო დაჯილდოების ცერემონია იმართება. წლევანდელ ლიდერ კომპანიებს შორის კი რესტორნების ქსელი პელაგონი მოხდა, რომელიც უკვე 10 წელზე მეტია სარესტორნო ბიზნესში ლიდერ პოზიციებს ართმობს. ძალიან სასიხარულოა ამ ჯილდოს მიღება, ჯილდო რომელიც ჩვენს ლიდერობას ადასტურებს ამ დარგში. მინდა აღნიშნო, რომ პელაგონი სამზარეულო ნამდვილად ლიდერია და აქ შეგიძლიათ გასინჯოთ გემო, რომელსაც სხვაგან ნამდვილად ვერ დააგემოვნებთ. ასევე მინდა გითხრათ, რომ დადებითი შეფასებები ჩვენთვის ნამდვილად უცხო არ არის. ჩვენი მომხმარებლები ყოველთვის აღნიშნავენ და ხას უსვამენ ჩვენი კომპანიის უპირატესობებს, თუმცა როდესაც ამ ყველაფერს ადასტურებს კვალიფიცირებული ორგანიზაცია, ეს ორმაგად სასიხარულოა და მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს. ჩვენ კომპანიებს ვაჯილდოვებთ სულ სხვადასხვა განსხვავებული სფეროებიდან. ჩვენი რეიტინგები დგება კომპანიების შესახებ ნებისმიერი სფეროდან. ამიტომ ხშირად ჩვენს ღონისძიებებზე თავს იყრიან ისეთი კომპანიები, რომლებიც აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული საქმიანობით არიან, მაგრამ ყველა არის მოხვედრილი ოქროს რეიტინგში. მაგალითად, პელაგონი, სარესტორნო ქსელი, რომელიც ხშირად ძალიან ყოველწლიურად ხვდება ჩვენს რეიტინგებში და ის პერმანენტული ლიდერია ბოლო 5 წლის განმავლობაში. ასევე ETI, მაგალითად, საგანმანათლებლო სფეროდან, რადიო ფორტუნა და ასე შემდეგ. რესტორნების ქსელი პელაგონის სამ რესტორანსა და სასტუმროს აერთიანებს. ორი ფილიალი თბილისშია წარმოდგენილი ქსნის ქუჩის 14 ნომერსა და კალისტრატე ქუთათელაძის 8 ნომერში, ხოლო ერთი ნატახტრის მეორე კილომეტრზე, სადაც რესტორანთან ერთად სასტუმრო ფუნქციონირებს. პელაგონი უკვე არის წლის ლიდერი კომპანია, რომელმაც მომხმარებლის ნდობა დიდი ხანია რაც დაიმსახურა.